ოპოზიციის დეპუტატის ირაკლი ჩავლეიშვილის გადაწყვეტილება საჭირის უმაღლეს საბჭოში შესვლასთან დაკავშირებით შეფასებები უკვე მოყვა. შეგახსენებთ, რომ ჩავლეიშვილი რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო, მან პარტიაც დატოვა. ჩავლეიშვილი უმაღლეს საბჭოში ბლოკ ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიციის პარტიული სიით მოხვდა. მერაბ წულუკიძე გაგვაცნობს განცხადებებს, ახლა ღია ეთერში მერაბ გისმენთ. მარიამ, ირაკლი ჩავლეიშვილი აღმოჩნდა სწორედ პირველი ოპოზიციონერი დეპუტატი, რომელმაც ახალი მოწვევის უმაღლეს საბჭოში შესვლა გადაწყვიტა. ამის შესახებ მან გუშინ გვიან ღამით ახლობით 11-ის ნახევარზე საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა. ირაკლი ჩავლეიშვილი გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან არის რესპუბლიკური პარტიის წევრი და სწორედ რესპუბლიკური პარტიის რეკომენდაციით მოხვდა იგი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიციის პარტიული სიის მე-6 ნომრად, თუმცა ჩავლეიშვილი აცხადებს, რომ უმაღლეს საბჭოს ბოიკოტირებასთან დაკავშირებით მისი და რესპუბლიკური პარტიის შეხედულებები ერთმანეთისგან განსხვავდებოდა, ამიტომ მან მიიღო რესპუბლიკური პარტიის დატოვების გადაწყვეტილებაც, რადგან ჩავლეიშვილი აცხადებს, რომ დეპუტატის ადგილი არის პარლამენტში. ჩავლეიშვილი ასევე წერს, რომ მისთვის მიუღებელი აღმოჩნდა ევროკავშირისა და შეერთებული შტატების ელჩების დაუმსახურებელი და გაუგებარი კრიტიკა. მეგობრებთან ხანგრძლივი განსჯის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება აჭარის უმაღლეს საბჭოში შესვლასთან დაკავშირებით. 1990 წლიდან მოყოლებული ვიყავი როგორც აჭარის, ასევე ქალაქ ბათუმის სამი მოწვევის დეპუტატი. ამ ხნის განმავლობაში ყოველ ჯერზე გაყალბებული არჩევნების შედეგად ხშირად მარტო მიწევდა ოპოზიციურ ფლანგზე მოღვაწეობა. მომავალშიც ასე ვაპირებ. სამწუხაროდ, ჩემი და საქართველოს რესპუბლიკური პარტიის დამოკიდებულება უმაღლესი საბჭოს ბოიკოტირებასთან დაკავშირებით რადიკალურად განსხვავდება. ვფიქრობ, დეპუტატის ადგილი პარლამენტში. ასევე თანაუგრძნობ მომიტინგეებს ქუჩაში, სადაც ჩემი პოლიტიკური ცხოვრების საკმაოდ დიდი ნაწილი გამიტარებია. დასავლური პოლიტიკური ფასეულობები ჩემი პოლიტიკური ცხოვრების ქვაკუთხედია. ამიტომაც ჩემთვის ყოვლად მიუღებელია ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩების დაუმსახურებელი და დაუფიქრებელი კრიტიკა. ყოველივე ზემოთ გამოთქმულიდან გამომდინარე იძულებული ვარ შევაჩერო საქართველოს რესპუბლიკურ პარტიაში ჩემი წევრობა. ვრჩები ოპტიმისტად და იმედს ვიტოვებ, რომ დადგება ის დროც, როდესაც საქართველოში პატივი მიეგება ერთი ადამიანის განსხვავებულ აზრს. დროა ყველაზე კარგი მსაჯული და იმედია გამოაჩენს, ვისი პოზიციაა ჩვენ შორის სწორი. მძაფრი შეფასებები მოჰყვა ნაციონალური მოძრაობის აჭარის ორგანიზაციაში ჩავლეიშვილის გადაწყვეტილებას. ის მოიქცა როგორც უკანასკნელი მეძავი და სუსის აგენტი, ასე შეაფასა მაგალითად ევგუჯა ბაგრატიონმა ჩავლეიშვილის გადაწყვეტილება. ისინი ამ ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ჩავლეიშვილის გადაწყვეტილება არ დააზარალებს ოპოზიციურ ერთობას. ისინი პასუხისმგებლობას არ აკისრებენ რესპუბლიკურ პარტიას, რადგან ამბობენ, რომ ჩავლეიშვილი მოიქცა როგორც ინდივიდი. დღეს მომხდართან დაკავშირებით განმარტებების გაკეთება თავად რესპუბლიკური პარტიის ლიდერსაც მოუწია. სამწუხარო ფაქტი, ასე შეაფასა ხათუნა სამნიძემ ირაკლი ჩავლეიშვილის გადაწყვეტილება, თუმცა განაცხადა, რომ ჩავლეიშვილი არ იქნება უმაღლეს საბჭოში როგორც რესპუბლიკური პარტიის დეპუტატი და რომ რესპუბლიკური პარტია კვლავ რჩება ბოიკოტირების ერთგული. ირაკლი ჩავლეიშვილი არის დიდი ხნის პარტიის წევრი აჭარის ორგანიზაციაში. სამწუხაროდ მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ და გააკეთა ამის თაობაზე განცხადება, რომ შევიდეს უმაღლეს საბჭოში. როგორც იცით, რესპუბლიკური პარტიის გადაწყვეტილებით არც ერთი რესპუბლიკური მანდატი არ იქნება საკანონმდებლო ორგანოში. როცა ვართ ასეთ ვითარებაში და ბლოკი არ არის წარმოდგენილი, მისი გადაწყვეტილება ეწინააღმდეგება პარტიის გადაწყვეტილებას და ამიტომ მან დატოვა პარტია და ის არ წარმოადგენს რესპუბლიკურ პარტიას უმაღლეს საბჭოში. არც ერთი ოპოზიციური ძალა არ შედის უმაღლეს საბჭოში და იქნება ერთპარტიული. რაც შეეხება ირაკლი ჩავლეიშვილს, ეს არის მისი ინდივიდუალური გადაწყვეტილება, მან დატოვა რესპუბლიკური პარტიაც. ჩავლეიშვილმა რამდენიმე დღის წინ, როცა შევიკრიბეთ და გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ გამოვაცხადეთ, რომ ჩვენ ვრჩებოდით ამორჩევლის ერთგული, ირაკლი ჩავლეიშვილის პასუხიც იყო, რომ ის პარტიის ერთგული რჩებოდა და იმ გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებდა რესპუბლიკური პარტია, იქნებოდა ძალაში. ის მოსაზრებები რაც იყო და ის რაც იყო ამ ადამიანზე, ის იყო სუსის აგენტი, მასზე არის არაერთი საქმე აღძრული, როცა იყო საკრებულოს თავმჯდომარე, როგორც ჩანს, იაფფასიანი მეძავივით გაიყიდა და უღალატა თავის ამომრჩეველს. არჩევნების გაყალბებიდან მეორე თუ მესამე დღეს ჩვენ ყველამ დავწერეთ განცხადება და ვაპირებდით უსყოსთვის მიგვემართა
სიიდან საკუთარი თავის ამოყების შესახებ, ანუ იქვე გაგვენულებია სია. სიები არ განულდა მხოლოდ იმისთვის, რომ ელჩებმა ქართულ ოცნებასაც და ოპოზიციასაც გთხოვეს, რომ დავსხარიყავით მოლაპარაკების მაგიდასთან. ადამიანმა რომელმაც დაწერა განცხადება და თქვა რომ ის არ შედიოდა უმაღლეს საბჭოში. ყველას კარგად ესმის რეალურად ეს რომ არანაირად ოპოზიცია არ შესულა აჭარის უმაღლეს საბჭოში, უბრალოდ მე-15 ქოცი დეპუტატით გაძლიერდა ქართული ოცნება. რაც შეეხება ირაკლი ჩავლეიშვილს, იგი ჟურნალისტებთან კონტაქტზე არ გამოდის, ის ამბობს, რომ გადაწყვეტილების შესახებ მედიასთან დამატებით განმარტებებს აღარ გააკეთებს. მადლობთ მერაბ, ეს მერაბ წულუკიძე იყო.